სადღაც ფიქრობთ 8-10 ოლქში წარმოადგინოთ ამ წუთის მონაცემებით. რომელ ოლქში იბრძოლებს იაგო ხუჩია? პირველად ვამბობ თქვენთან, მე მგონი საჯარო სივრცეში, ბათუმში. მე ვხედავ ბათუმში რესურსს, ყველაზე მეტ რესურსს, სადაც ჩვენ ყველაზე მეტად შეგვიძლია წინა არჩევნების შედეგების გაზრდა. და გარდა ამისა, ბათუმი არის ჩემთვის ძალიან სპეციფიური ადგილი, ბევრი რამე და ბევრი მოგონება მაკავშირებს ბათუმთან.